Çarlık'sın da gayrı aynı. Konuşma uygun. Arda içiyorum, sakme. Şu en suç kaybastı. Sakat oğuz kıydan, yarar iş eski de oğuz kıydı. Öyle de oğuz kıydı. Sup tamak. Sup tamak. Sup tamak. De. Nabuko usta çevir. Nabuko. Ძნელად თუ მოიძებნება ჩვენს ქვეყანაში ისეთი ნეგატიური იმიჯის ადამიანი, როგორიც დავით კეზერაშვილია. ქუჩაში რომ გახვიდეთ და კითხოთ ხალხს, თუ რა ახსენდებათ კეზერაშვილზე, აი ასეთ პასუხს მიიღებთ. იცით თუ არა, ვინ არის დავით კეზერაშვილი? დიახ. ვინ არის რომ? ოლიგარქი. არა მაქვს ძვილის მაღაზიაო. ძველი ჩინოვნიკი, დიდარი, არაწესიერი ადამიანი. რამე თუ ხსმენიათ? ხოლოდ ნეგატიური. ჩვეულებრივი. კრიმინალი. Ну ари არის მამაძაღლი აფინიშ განამდებ. მე. სამშობლოდან გაქცეული ერთდროს ვითომ პოლიტიკოსი, დღესაც აქტიურად ერევა ჩვენი ქვეყნის შიდა საქმეებში. ის ფლობს ტელევიზიას, რომელიც დახარჯული მილიონების მიუხედავად მაინც ურეიტინგოა. ასევე აფინანსებს სხვა ტელევიზიებსაც. ყიდულობს პარტიებს. მასთან მოსალაპარაკებლად ქართული ოპოზიციის ლიდერები ჩადიან. კეზერაშვილი მოქუჩის ბიჭო ელემენტიდან მინდა მიმართო მათ კონს მოევლო და არ დაიჭირონ საქმე ჩვენს უწყებასთან ასე. ჯერ სააკაშვილის ერთ-ერთ მაღალჩინოსნად გადაიქცა, შემდეგ თავდაცვის მინისტრად. 2008 წელს წაგებული ომის შემდეგ კი მილიარდერად მოგვევლინა. დღეს ის ცდილობს მთელი ქართული ეგრეთ წოდებული ოპოზიციური სპექტრი ჯიბეში ჩაისვას და ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს საკუთარი დღის წესრიგი თავს მოგვახვიოს. ჩვენ ვიწყებთ რეპორტაჟთა ციკლს, რომელშიც დაწვრილებით განვიხილავთ და გამოვიძიებთ დავით კეზერაშვილის არც თუ ისე სახელოვანი ცხოვრების ყველა ეტაპს. სალაპარაკო იმდენია, რომ რეპორტაჟთა ციკლი ხანგრძლივი გამოვა. ამ რეპორტაჟში კი უფრო ზოგადად მიმოვიხილოთ მისი განვლილი გზა. საიდან მოვიდა, სად იყო და სად მიდის. სააკაშვილის გუნდის წევრი 2001 წელს გახდა, თუმცა გუნდში არც თუ ისე სახარბიელო პოზიცია ეკავა. მოხდა ისე, რომ 2000 წლიდან ვიცნობ სააკაშვილს, მის პარტიას და შესაბამისად იქ გავიცანი კეზერაშვილიც, კეზერა როგორც მას მაშინ ეძახდნენ, ეხლაც კეზერა, მაგრამ მაშინ პირდაპირ ეძახდნენ. ხო და პარტიაში ის არ იყო ეს დიდი ბობოლავინმე რა. ავალებდა სააკაშვილი დროშების დარებას, დიეტური კოლის მოტანას, ტელეფონის სიმბარათების მოტანას და შემდეგ უკვე როცა რაღაც მოზონდერო მოძრაობა დაიწყო პარტიამ, აი ცნობილი ქვისროლის ეპიზოდი და შემდეგ აქ უკვე თავი გამოიჩინა როგორც მამაცმა ზონდერმა და აქედან გამომდინარე უკვე აი 2003 წლის ნოემბრის დადგომისას უკვე რაღაცა ძალოვან ჯგუფში მოიაზრებოდა. მანამდე კი იყო ერთ-ერთი აქტივისტი, ასე ვთქვათ, ნუ სააკაშვილის პირად დავალებების შესრულებელი, ოღონდ რა თქმა უნდა არასერიოზული ისეთი რამე დიდი დავალებების არა, ესეთ იყო ყოფითი დავალებების შესრულებელი. რა ხდება ამ შენობაში და სამინისტროებში, ეს არის სიგიჟე. სააკაშვილის მინისტრობისას იუსტიციის სამინისტროში მუშაობდა. ვარდების რევოლუციის შემდეგ სააკაშვილმა თავისი თანაშემწე ფინანსურ პოლიციაში გაამწესა, რასაც მოჰყვა ნარკოტიკების სკანდალი. კობა დავითაშვილმა ბრიფინგზე გაავრცელა ფარული აუდიო ჩანაწერი, სადაც კეზერაშვილის ახლო მეგობრები, მისი უწყების თანამშრომლები ღიად საუბრობენ ნარკოტიკის შეძენასა და მის მოხმარებაზე. ამ თემასთან სავარაუდოდ დავით კეზერაშვილს უშუალო კავშირი აქვს. აი ბრახტები. ეს ალიცი მინდოდა რა გერაინის. მერე ამირალმა იწამა. ო, ო, მეგონი. აი თუ მოვიდა, გადმოარეგინებ ეს კლანა უნდა მოვიდეს. ახა, სამსახურში. ო, მე ამა ჩამომიტეხა რა. ო. კარგად ჩამომიტეხა შენ ზომბას ვიცე. ო და უგამ შეიძლება დაგირეკო. ო, კარგად იყოს ყლეზე გაუშვი უკვე ბოლში. აი რა უყვამ ორემ გავიკეთეთ ხო? ო რა მოდი რა შეგაძავში. არ ვიყიდო ისინი? კი. ო დაძირები. არ გატარა კაი საკაიფო ნატეხი ჩამომიდეხეთ. ხოში რა მეგობრო შულო. აბა.
თავად ფინანსური პოლიციის ხელმძღვანელი კეზერაშვილი თავის ფორმალურ უფროსზე აი ასე საუბრობდა. სპეციალი ჯიპის ბეჭდაზმა გაატაროს შეჩელაშვილისთვის რა. ხო, ია, წლე დადის იმით რა ქვია. ვერ იმით რა ქვია. ჩვენ ოპერები რო დადიან რენოვებით მაგით და ახლა. კეზერაშვილის ამ ფარული საუბრებიდან გამოჩნდა, რომ ის სააკაშვილის ფავორიტი და ერთგვარად კანონ გარეშე იყო. ამ მასალების გამომზეურებას კეზერაშვილისთვის არანაირი დისკომფორტი არ შეუქმნია პირიქით. მან გააგრძელა ჩვეული საქმიანობა, ანუ ბიზნესის ტერორი. სუბთამაქი. შემდეგ იყო თავდაცვის მინისტრობის ეპოპეა. არაერთ სკანდალურ საქმეში გვხვდება კეზერაშვილის თუ მისი ახლო გარემოცვის წევრების სახელები და გვარები. კეზერაშვილის თავდაცვის მინისტრობის პერიოდში იარაღით ვაჭრობას იმდენად მასშტაბური სახე ჰქონდა, საქმით ამერიკის შეერთებული შტატებიც კი დაინტერესდა. და 2009 წელს FBI-ის გენერალური დირექტორი რობერტ მიულერი საგანგებო ვიზიტით ეწვია საქართველოს და სასტრაფო შეხვედრები გამართა შესაბამის უწყებებთან. საქმე ეხებოდა საქართველოსთვის შეძენილ იარაღს. კეზერაშვილის დავალებით საქართველოსთვის ინტენსიურად ხდებოდა იარაღის შეძენა. ჩვენი ქვეყნისთვის ვითომ თავდაცვის მოტივით შეძენილი იარაღი კი საბოლოოდ ცნობილი იარაღით მოვაჭრეების ან რადიკალური ტერორისტული დაჯგუფებების ხელში ხვდებოდა. კეზერაშვილის და მისი გარემოცვის ხელში აღმოჩნდა არაერთი ბიზნესი. ძალადობრივად წართმეული კომპანიები, ერთლარად გადაფორმებული და ნაჩუქარი ქონებები, კორუფციული გარიგებები, შეკვეთილი მკვლელობები, ქვეყნისთვის შეძენილი უვარგისი იარაღი, მონოპოლია სარეკლამო ბიზნესში. კეზერაშვილის გვარი ფიგურირებს ტრანსნაციონალური დანაშაულის საქმეში, რომელიც ეგრეთ წოდებულ კოლცენტრებს ეხება. კოლცენტრები ეს თაღლითური ორგანიზაციებია, რომლის თანამშრომლები ევროპელ და ამერიკელ მოქალაქეებს მოტყუებით ძალავდნენ ფულს. საერთაშორისო გამოძიებით დადგინდა დავით კეზერაშვილის პირდაპირი კავშირი კოლცენტრებთან. დავით თოდუა, რომელიც კოლცენტრების მფლობელად არის დასახელებული, დავით კეზერაშვილის ბიზნეს პარტნიორია. ისინი ერთად ფლობენ ორ კომპანიას, Project Partners და Elite Comfort Body. ორივე კომპანიას ნაციონალური მოძრაობის მაღალჩინოსნები გია გეწაძე და პეტრე სისკარიშვილი ხელმძღვანელობენ. ცალკე რეპორტაჟებს იმსახურებს მისი დღევანდელი საქმიანობა. მინისტრობისას ნაძარც ფულს, რომელსაც შემდეგ კოლცენტრებიდან მიღებული კრიმინალური ფულიც დაემატა, კეზერაშვილის საქართველოში ხელისუფლების წინააღმდეგ ხარჯავს. მაგალითად, ზღია დაფინანსებს ლევან ხაბეიშვილის კომიკურ ორგანიზაციას, ეგრეთ წოდებულ ანტიკორუფციულ ბიუროს, რომლის გამოძიებები მულტფილმებს უფრო ჰგავს, ვიდრე სერიოზულ წამოწყებას. ასე და ამრიგად, ჩვენს რეპორტაჟებში შეხვდებით შემდეგ თემებს: დავით კეზერაშვილის თავდაცვის მინისტრობის პერიოდში მომხდარი იარაღის სკანდალი, მეორე, ბიზნესის დატერორება, რომლებზეც უშუალოდ დავით კეზერაშვილის მსხვერპლები ღიად საუბრობენ, მესამე, კოლცენტრების დანაშაულებრივი სქემა, უკვე დამტკიცებული და გამოძიებული მასალებით, მეოთხე, მოპარული ფულით ოპოზიციონერი პოლიტიკოსების ყიდვა, მათი მეშვეობით მართველი გუნდის, ბიზნესმენების და ზოგადად საზოგადოების შანტაჟი. ჩვენ რამოდენიმე კვირის განმავლობაში დაწვრილებით გავშლით ამ თემებს. კეზერაშვილისნაირი ოლიგარქი წარმოადგენს საფრთხეს ჩვენი ქვეყნისთვის და ზოგადად დემოკრატიისთვის.